გუშინ ოსლანდელ მორაგბეთან სოფლიოს ჩემპიონატი დაიწყო, გაიმართა პირველი ტური როგორც გითხარით და საქართველოს ნაკრები C ქვეჯგუფში ეთამაშებოდა არგენტინას. რა თქმა უნდა, წინა სამათში პროგნოზების მიხედვით ფავორიტი არგენტინა იყო და ამ გუნდმა დაამტკიცა ეს სტატუსი, მაგრამ ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ საქართველოს სერიოზული წინააღმდეგობა გაუწია სამხრეთ ამერიკულ გუნდს და დამარცხდა 26-27. პირველი ქულები ამ მატჩში აიღო აფრასიძემ, ჩვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერმა, მან ჯარიმა გაიტანა, მაგრამ ამას მოყვა მე-6 და მე-11 წუთებზე კრემერისა და გონსალესის ლელოები. კიდევ ერთი ლელო გაიტანა სხვათა შორის პირველ ტაიმში არგენტინამ და საბოლოოდ 17-12 მოიგო ამ გუნდმა პირველი ტაიმი. 12-ვე ქულა პირველ ნახევარში საქართველოს ნაკრების რიგებში აიღო აფრასიძემ, მან 4 ჯარიმა გაიტანა. რაც შეეხება მეორე ტაიმს, აქ თავიდანვე 2 ჯარიმა გაიტანა არგენტინამ, ამას დაემატა საუსეს ლელო და ანგარიში გახდა 30-12, თუმცა შეძლეს ქართველებმა ბრძოლაში დაბრუნება კვესელიძისა და ჭეიშვილის ლელოებით, რომლის შემდეგაც ანგარიში გახდა 37-26 და სწორედ აი ეს ანგარიში დაფიქსირდა გუშინ შეხვედრაში. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ამ მატჩის ერთ-ერთი გუნდი იყო ჩვენების მე-9 ნომერი აფრასიძე, რომელმაც 4-დან 4 ჯარიმა გაიტანა და ასევე 1-დან 1 გარდასახვა გამოიყენა. რაც შეეხება თავად შეხვედრას, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არგენტინელების კლასი ამ მატჩში უფრო მაღალი კლასი იგრძნობოდა და ამის გამო საქართველოს ნაკრები საბოლოოდ დამარცხდა 26-27. გეტყვით იმასაც, რომ ჩვენ ჯგუფში, C ჯგუფში გაიმართა კიდევ ერთი შეხვედრა გუშინ სამხრეთ აფრიკას საფრანგეთი 23-23 დასრულდა ეს შეხვედრა, ამით ფრედაფიქსირდა. სხვა მატჩების ანგარიშზე გაგახსოვთ გუშინდელი დღისა, A ჯგუფში ინგლისი სამოვა 74-17, ავსტრალია უელსი 24-17, B ჯგუფი ზელანდია შოტლანდია 42-20, იტალია ირლანდია 22-21. მეორე ტური 4 ივნისს გაიმართება და განახდება მსოფლიოს თასი ოსლანდელთა მორაგბეებს შორის. მეორე ტურში საქართველოს ნაკრების მეტოქე სამხრეთ აფრიკის ნაკრები იქნება. გადავდივართ ჩოგბურთზე, გუშინ მეორე წრე დაიწყო დიდი სლემის რიგით მეორე ტურნირზე როლან გაროსზე და მოახერხა ბარიერის გადალახვა მეორე წრისა ნიკოლოზ ბასილაშვილმა, რომელმაც დაამარცხა სერბი ვიქტორ ტროიცკი 7-6. აი ეს ჩოგბურთელი გრუნტის მეფე რაფაელ ნადალი იქნება ბასილაშვილის შემდეგი მეტოქე მესამე წრეში. რა თქმა უნდა, პრაქტიკულად შეუსრულებელი მისია აქვს ქართულ ჩოგბურთელს, ვინაიდან წლევანდელ სეზონში გრუნტზე ნადალი პრაქტიკულად არ აგებს. მან გუშინ რობინ ჰაასე ჰოლანდიელი ჩოგბურთელი დაამარცხა 6-1, 6-4, 6-3. სუსტად ასეთივე ანგარიშით მოიგო თავის შეხვედრა მსოფლიოს მეორე ჩოგარმა სერბმა ნოვაკ ჯოკოვიჩმა 6-1, 6-4, 6-3, თუმცა მის მეტოქეს პორტუგალიელის ჟოაო სოუზას ჰქონდა გარკვეული შანსები, მაგრამ მეორესაც იგებდა ბრეიკით 3-1, მაგრამ საბოლოოდ დამარცხდა. მილოშ რაონიჩმა დაამარცხა როჟერიო დუტრასილო ბრაზილიელი ჩოგბურთელი 4-6, 6-2, 6-3, 6-4. ეს კი ფრაგმენტი მატჩისა დომინიკ ტიმის სიმონე ბოლელი, აქ ავსტრიელმა მოიგო 7-5, 6-1, 6-3. სხვათა შორის ტიმი ერთადერთი ჩოგბურთელია წელს, რომელსაც გრუნტზე ნადალი ყავს დამარცხებული. დავით გოფელმა ბელგიელმა ჩოგბურთელმა დაამარცხა უკრაინელი სერგეი სტახოვსკი 6-2, 6-4, 3-6, 6-3 და გუშინ ერთი მოულოდნელი შედეგის დაფიქსირდა არგენტინელმა რენცო ოლიომ დაამარცხა ფრანგი ჟო ვილფრიდ სონგა 4 სეტში 7-5, 6-4, 6-7, 6-4. არადა ჟო ვილფრიდ სონგამ დაახლოებით ერთი კვირის წინ ლიონში მოახერხა ტურნირის მოგება, თითქოს გაქრომაში იყო, მაგრამ გუშინ ვერ შეძლო არგენტინული ბარიერის გადალახვა. რაც შეეხება ქალების ტურნირს, ახაც დასრულდა მეორე წრე. მოქმედი ჩემპიონი გარბინ მუგურუსა ეთამაშებოდა ანეტ კონტავეც, ეს არის ესტონელი ჩოგბურთელი, რომელიც პროგრესირებს ბოლო პერიოდში საკმაოდ სწრაფი ტემპებით. სხვათა შორის მან წელს შტუტგარტში მოახერხა მუგურუსის დამარცხება და აი გუშინ ესპანელმა შეძლო რევანშის აღება. არადა 6-7 1-3 მაგრამ საბოლოოდ კამბექი შედგა და მუგურუსა გავიდა შემდეგ ეტაპზე. გამოეთიშა ბრძოლას უიმბლდონის ორგზის ჩემპიონი პეტრა კვიტოვა, მან წააგო გუშინ ბეტანი მატეკთან ამერიკულ ჩოგბურთელთან 6-7, 6-7. ეს გასაკვირი არ არის, ვინაიდან თითქმის ნახევარი სეზონი გაუსწრა პეტრა კვიტოვას ტრავმის გამო. კაროლინ ვოზნიაც კი ყველაზე დამაჯერებელი იყო გუშინ გამართულ მატჩებში. კერძო დანიელმა ჩოგბურთელმა 6-0, 6-0 გაანადგურა ფრანგი ფრანსუაზ აბანდა. შესანიშნავად გამოიყურება ვეტერანი ვინუს ვილიამსი, წლევანდელ სეზონში ავსტრალიის გეპრიოლობის ფინალისტი, მან გუშინ ძალიან მიულოდ დაამარცხა იაპონელი კურუმი ნარა 6-3, 6-1. თავიდან ანგარიში 3-3 იყო, მაგრამ მომდევნო 10 გეიმიდან ამერიკელმა 9 მოიგო და ახლა ის აგრძელებს ბრძოლას პირველობისთვის. და გუშინ კიდევ ერთი სენსაცია მოხდა. მსოფლიოს მე-6 ჩოგანი დომინიკა ციბულკოვა დამარცხდა ტუნისელ ონს ჟაბორთან 4-6, 3-6. ეს არის ისტორიული მომენტი, ვინაიდან აქამდე არაბი ჩოგბურთელი ქალი არასოდეს არ გასულა დიდი სლემის ტურნირების მესამე წრეში. აი ესე იზეიმა ტუნისელმა ჩოგბურთელმა დომინიკა ციბულკოვას დამარცხება. დღეს გაგრძელდება როლან გაროსი და დასრულდება უკვე მეორე წრე. ჩვენ კი ველოდებით უკვე პარასკევს, როცა ნიკოლოზ ბასილაშვილი თავის შეხვედრას გამართავს რაფაელ ნადალის წინააღმდეგ. ახლა კი საფეხბურთო თემები, გუშინ რამდენიმე საინტერესო მატჩი გაიმართა. მსოფლიოს ჩემპიონატი ოსლანდელ ფეხბურთელთა შორის, რომელიც მიმდინარეობს სამხრეთ კორეაში, ეს იქნება ჩვენი პირველი თემა საფეხბურთო ამბებში. გუშინ გაიმართა კიდევ 3 მერვედფინალი და 3 მეოთხედფინალისტი გამოვლინდა. ურუგვაის ნაკრებმა მოუგო საუდის არაბეთს 1-0 ერთადერთი პენალტის წყალობით და ურუგვაი შეხვდა პორტუგალიას. ეს კი ფრაგმენტები მატჩისა ინგლისის
ლუისი კოსტა-რიკა. ამას თავისი გმირი ყავდა, ეს იყო ადემოლა ლუკმანი, ევერტონის ახალგაზრდული გუნდის წევრი, რომელმაც 35 და 63 წუთებზე დუბლი შეასრულა და თავის გუნდს კოსტა-რიკასთან ანგარიშით 2-1 მოაგებინა. კოსტა-რიკამ ერთი საფასურო ბურთს გატანა, მოახერხა 99 წუთზე. ეს იყო ყველაზე დრამატული მატჩის ფრაგმენტები ზამბია გერმანიის ნაკრების წინააღმდეგ. ზამბიამ თავის ჯგუფში პირველი ადგილი დაიკავა, საკმაოდ დამაჯერებლად გამოიყურებოდა ჯგუფურ ეტაპზე, მაგრამ თავდაპირველად ჩამორჩა გერმანიასთან 27 წუთზე ჰოფენჰაიმის ფეხბურთელმა ფილიპ ოხსმა გახსნა ანგარიში ძალიან ლამაზი ჯარივით, მაგრამ მეორე ტაიმში 50, 62 და 95 წუთებზე ზამბიამ 3 გოლი გაიტანა და თითქოს იულად გაინაღდა მეოთხედფინალში თამაში. ემანუელ ბანდამ, ფეშენ საკალამ და ენოკ მვეპუმ გაიტანეს ზედზედ 3 გოლი გერმანიის ნაკრების კარში, მაგრამ გერმანელებმა თავიანთი ხასიათი გამოავლინეს, საბრძოლო ხასიათი. 99 წუთზე სუატ სერდარმა მაინცის ფეხბურთელმა გაქვითა ერთი ბურთი და 93 წუთზე დამატებით დროში გადაიყვანა მატჩი იონას არვაილერმა დორტმუნდის ახალგაზრდული გუნდის წევრმა, მაგრამ დამატებით დროში ერთი გოლი გავიდა, ის ზამბიელებმა გაიტანეს, კერძოდ შემი მაემბამ და საბოლოოდ ზამბიის ნაკრები აი ესე მოულოდნელად გავიდა მსოფლიოს ჩემპიონატის მეოთხედფინალში, მან ბრძოლას გამოტიშა გერმანიის ნაკრები. დღეს ბოლო 3 მეოთხედფინალია: მექსიკა, სენეგალი, საფრანგეთი, იტალია, ამერიკა, ზელანდია. ჯერჯერობით ერთი მეოთხედფინალური წყვილია ცნობილი ურუგვაი, პორტუგალიის ნაკრების წინააღმდეგ. გუშინ ორი საინტერესო ამხანაგური მატჩი გაიმართა ფეხბურთში, კერძოდ იტალიისა და ჰოლანდიის ნაკრებები ნახეთ საქმეში. იტალიის ნაკრები მთლიანად გადახალისებული შემადგენლობით გავიდა მოედანზე ემპოლიში სან მარინოს წინააღმდეგ, მიუხედავად ამისა 8 უპასუხო გოლი გაუტანა მეტოქეს სკვადრა აძურამ. ჯანლუკა ლაპადულამ 10 წუთზე გახსნა ანგარიში ანდრია კონტის პასით, შემდეგ ჯანმარკო ფერარიმ კროტონის ფეხბურთელმა 2-მდე გაზარდა იტალიელების უპირატესობა. მე-16 წუთზე ანდრია პეტანიმ ატალანტას მოთამაშემ 3-0 გახადა ანგარიში და პირველ ტაიმში კიდევ ერთი გოლი გაიტანეს იტალიელებმა. ჯანლუკა ლაპადულამ პირველ ნახევარში მოასწრო დუბლის შესრულება, ამჯერად ასისტენტის როლში მას მოევლინა დომენიკო ბერარდი. 4-0 პირველი ტაიმის შემდეგ და მეორე ნახევარში იტალიელებმა კიდევ 4 გოლი გაიტანეს სან მარინოს კარში. ჯამპიერო ვენტურამ, როგორც გითხარით, უახლოესი რეზერვში ამოწმა და შესანიშნავად გამოიყურებოდნენ ძალიან სუსტი სან მარინოს წინააღმდეგ იტალიელი ახალგაზრდა ფეხბურთელები. მატია კალდარა იყო მე-5 გოლის ავტორი 48 წუთზე, მას კონტიმ გაატანინა და კონტიმ ერთგვარი ჰეტრიკი შეასრულა, როცა მესამე საგოლე პასი შეასრულა და მისი პასით ჯანლუკა ლაპადულამ შეასრულა საგოლე ჰეტრიკი. 59 წუთზე ანგარიში იყო 6-0. კონტი ატალანტას ფეხბურთელია, როგორც გითხარით, მან გუშინ 3 საგოლე პასი მიითვალა. ბოლო 2 გოლი კი 58 და 65 წუთებზე გავიდა სან მარინოს კარში და ორივე გოლი ძალიან ლამაზი იყო, განსაკუთრებით მატეო პოლიტანოს სასუოლოს ფეხბურთელის დარტყმა. ეს კი ბოლო საგოლე კომბინაცია, აქ იტალიელებმა ჯოვანი ბონინი სან მარინოს ნაკრების მცველს გაატანინეს საკუთარ კარში გოლი. მაშინ ასე ლაპადულამ თავისი დებიუტი იტალიის ნაკრების შემადგენლობაში ჰეტრიკით აღნიშნა. გუშინ ერთგვარი დებიუტი ჰქონდა ჰოლანდიის ნაკრების მთავარი მწვრთნელის პოზზე დიკ ადვოგატს, ის დაუბრუნდა ჰოლანდიის ნაკრებს და გუშინ მისი ხელმძღვანელობით ჰოლანდიელებმა სტუმრად მოახერხეს მაროკოს დამარცხება ანგარიშით 2-1. პირველი გოლი ძალიან ლამაზი, მემფის დეპაის ძალიან ლამაზი ფინტის შემდეგ გაიტანა მოსკოვის სპარტაკის ფეხბურთელმა κουინსი პრომესმა, ეს მოხდა შეხვედრის 22 წუთზე და პირველ ტაიმში ანგარიში აღარ შეცვლა, ხოლო მეორე ნახევარში პრომესმა უკვე თავის გოლს საგოლე პასი დაუმატა და მისი გადაცემით უკვე აიაქსის ლიდერმა ვინსენტ იანსენმა შეძლო თავის გამოჩენა. 2-0 ჰოლანდიელები იგებდნენ შეხვედრას და მოახერხა მაროკომ ხოლმე ერთი საფასურო გოლის გატანა, ჩვენ ნახავთ ამბულს. აფრიკელებმა თავი საჯარიმოდან დარტყმის შემდეგ გამოიჩინეს, სხვათა შორის ამ გოლამდე დელიქტი გააძევეს მოედიდან ჰოლანდიის ნაკრების რიგებში და მხოლოდ ერთხელ შეძლო რიცხობრივად გამოყენება მაროკომ. 2-1 დიკ ადვოკატი გამარჯვებით დაუბრუნდა ჰოლანდიას მთავარი მწვრთნელის რანგში. და ბოლო საფეხბურთო ინფორმაცია შეეხება ლონდონის არსენალს. ლონდონის არსენალის ხელმძღვანელობამ გუშინ ოფიციალურად გამოაცხადა, რომ ფრანგი არსენ ვენგერი კიდევ 2 წლით რჩება კლუბის მთავარ მწვრთნელად. უფრო მეტიც გაირკვა, რომ არსენ ვენგერს ხელფასიც მოემატა 9 მილიონი ევროთი და ის წელიწადში ახლა მიიღებს 8 მილიონ ფუნტს. წელს შეგახსენებთ, არსენალმა ვერ მოახერხა პირველად ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ჩემპიონთა ლიგის ჯგუფურ ეტაპზე გასვლა, დაიკავა მე-5 ადგილი პრემიერ ლიგაში. სამაგიეროდ ამ გუნდმა ცოტა ხნის წინ მოიგო ინგლისის თასი და როგორც ჩანს, ეს წარმატება გახდა საწინდარი იმისა, რომ არსენ ვენგერისთვის გაეგრძელებინათ კონტრაქტი კიდევ 2 წლით. იმასაც შეგახსენებთ, რომ ჩემპიონთა ლიგაზე არსენალი კვლავ გავიდა ჯგუფური ეტაპიდან მეოთხედფინალში, მაგრამ იქ განადგურება ელოდა მიუნხენის ბაიერნისგან.
და ბოლო თემა არის ჰოკეის ეროვნული ლიგა. ჩვენ ვაშუქებთ პლეი-ოფის მიმდინარე ამბებს და დღეს გაიმართა დილით ფინალური სერიის, ტენისის ფინალური სერიის მეორე შეხვედრა. პიტსბურგი კვლავ მასპინძელი იყო ნეშვილის წინააღმდეგ. პირველი მატჩი პიტსბურგმა გახსოვთ ალბათ მოიგო 5-3, მაგრამ მხოლოდ 12 დარტყმა შეასრულა და ამის გამო ბევრი კრიტიკა შეხვდა პინგვინებს და აქაც პირველ პერიოდში ნეშვილი დაწინაურდა, კერძოდ პონტუს აბერგმა, შვედმა ახალგაზრდა ფორვარდმა ნეშვილის და ულამაზესი ინდივიდუალური გარღვევით მოახერხა ანგარიშის გახსნა, თუმცა ამ გოლს პირველივე პერიოდში პიტსბურგმა უპასუხა, ასევე ახალგაზრდა ჯეიკ გინცელის ზუსტი დარტყმის შემდეგ. 1-1 იყო ანგარიში პირველი პერიოდის შემდეგ. მეორე პერიოდმა 20 წუთში ისე ჩაიარა, რომ გოლი არ გასულა და ყველაფერი გადაწყდა მესამე პერიოდის საწყის სადღაც 3 წუთში, როცა ერთბაშად 3 გოლი გაუტანეს პინგვინებმა მეტოქეს. ჯერ ჯეიკ გინცელმა თავისი მე-12 გოლი შეაგდო პლეი-ოფში, შეასრულა დუბლი. შემდეგ სკოტ უილსონის პასის შემდეგ ფიდლერმა საკუთარ კარში ჩაჭრა შაიბა და ანგარიში გახდა 3-1 და საბოლოოდ ნეშვილის განადგურება დაასრულა რუსმა ლეგიონერმა პიტსბურგისა ევგენი მალკინმა. თავისი მეცხრე შაიბა გაიტანა პლეი-ოფში და ეს შეხვედრა პიტსბურგმა მოიგო ანგარიში 4-1. მას ასე ტენისის მოქმედი მფლობელი დაწინაურდა ფინალურ სერიაში ანგარიშით 2 თუმცა ახლა შემდეგი ორი მატჩი უკვე ნეშვილის მოედანზე გაიმართება და სხვადასხვა ნეშვილი წლევანდელ პლეი-ოფში ძალიან კარგად თამაშობს საკუთარ მოედანზე. 8 მატჩში 7 მოგება აქვს, ასე რომ არ არის გამორიცხული ნეშვილმა მოახერხოს ამ სერიაში ანგარიშის გატანაბრება. მადლობა გიორგი, ასეთი იყო დილის მოამბე, ჩვენ გემშვიდობებით ხვალამდე, თქვენ კი დაელოდეთ დღის მნიშვნელოვან სიახლეებს ზუსტად 12 საათზე საზოგადოებრივ მაუწყებელზე.